Mogeselme bit ceva megobrebo, taro sarhis tumbrebo, taro sarhis gamum cerebo. Tkenim opebit taro sarhse, ubrosura tkenim opebit tradițiul taro sarhse, romazidas tkenim gajliba, ais ori taro, is ori și sanișnavit taro, de tkenim saparel taro, taro rider veitis, clasicul taro, lusk arabeos gamușeba, ერთი არის წრიული ტარო, მეორე არის ჩვეულებრივი და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის აი ამ ორ ტაროს. ესე იგი დღეს თქვენთვის გაიშლება ეს ორი დასტა გაშლა წარმატებული დღისთვის. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ტაროს გაშლა წარმატებული დღისთვის ვნახოთ აბა როგორ ხედავს წარმატებულ დღეს. Da, e sara marto ერთი დღისთვის იქნება. Ის მინიშნებების გამოჩნდება, რაც სამომავლოდ იმუშავებს, აი ეს პროგრამა, ეს მინიშნებები, რაც მიგანიშნებთ, თუ როგორი მომავალი იქნება, რა მომავალი მოდის, როგორი წარმატება მოდის თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. Ნახოთ აბა შევხედოთ. Ტარო გაიშლება ხუთ პოზიციად. Ხუთი შეკითხვა იქნება უფრო სწორად მოთხოვნა ხუთი მოთხოვნა ტაროსთან რომ ამაზე გაგვცეს ხუთ საკითხზე გაგვცეს პასუხი. Მე შავე კითხები. Ესეი გაშლა წარმატებული დღისთვის და წარმატებული მომავლისთვის. Ნახოთ. Გაშლა წარმატებული დღისთვის და წარმატებული მომავლისთვის. Ტაროს გაშლა წარმატებული დღისთვის და წარმატებული მომავლისთვის. Აი ასე. Პირველი, თქვენი განწყობა, დღის განწყობა და საერთოდ ზოგადად მომავლის მიმართ განწყობა. Რატომ ფიქრობთ წარსულზე? Წარსული, რომელიც აი წარსულის პროცესები, რაღაც ახალი დამთავრებულია, რაღაც განცდებთან არის დაკავშირებული, ნახეთ. Განცდებთან არის დაკავშირებული. Ეს არის საერთოდ არკანი, რომელიც წარსულთან მოიაზრება. Რაღაცა დამთავრდა ერთი პერიოდი. Რაც დაკავშირებულია თქვენს გავლილ ცხოვრებასთან. Მეორე, თქვენი მონდომება ახალი სიახლეების მიმართ, ბედნიერების გამოწვევების მიმართ, კარგი პოზიტიური რაღაც რაღაცეების მიმართ, თქვენი მონდომება და განწყობა როგორია, რომ ნახოთ შევხედოთ. თქვენი მონდომება და განწყობა კარგი ბედნიერი დღეების მიმართ. Რამდენად პოზიტივი გაქვთ შენარჩუნებული, რამდენად გაქვთ პოზიტივი შენ. Რატომ რა ხდება ჩემო კარგო, რატომ ფიქრობთ ასე, რატომ ხართ ესეთი დათრგუნული? Თითქოს არაფრის. Კი როგორ არა გრძნობთ რომ ცხოვრება გრძელდება და რომ ეს თქვენი გასაკეთებელია და თქვენ რომ ცოცხალი ხართ და კიდევ რაღაცა ნაბიჯები გაქვთ გადასადგმელი, მაგრამ რა ვუყოთ ამ განწყობას? Არ გვინდა ჩვენ ესეთი დათრგუნული განწყობა, ხო? Ეს არ გამოგვადგება. Თქვენ ახლა იმყოფებით რაღაც ძალიან ისეთი ნეგატიურ ენერგოინფორმაციულ ველზე, ეგრეთ წოდებულ პალასას მიყვებით, გზას, რაღაცა ძალიან ნეგატიურ პალასას, ამიტომ არ გინდათ. ეს ნეგატიური პალასა მოგიტანთ კიდევ დამატებით ნეგატიურ რაღაც სიტუაციებს, ამიტომ რაც შეიძლება მალე გადადით, აი შეცვალეთ ეს კურსი და გადადით პოზიტივზე. გაიღიმეთ, რაც არ უნდა ძნელი იყოს, გაიღიმეთ, შეინარჩუნეთ პოზიტივი და აი ამ კურსით იარეთ, განაგრძეთ აი ამ კურსით გზა. Შემდეგ მესამე დაბრკოლებები. დაბრკოლებები, რა დაბრკოლება შეიძლება იყოს? Ну, ერთფეროვნება. Ერთფეროვნება არის ის დაბრკოლება, რომელიც უშლის ხელს რაღაც ახალი პოზიტივის, ახალი ბედნიერების და ახალი ცვლილებების შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. Მაგრამ თქვენ ხო ხვდებით, რომ ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული? ხო ხვდებით? Ჯერ მარტო პირველ რიგში ეს არის შესაძლებელი. Აი ეს თქვენი დამოკიდებულება და რომ თქვენ უნდა უბრალოდ აწიოთ. Აწიოთ ლოყები. მოკიდეთ თითები თქვენს ლოყებს და აწიეთ მაღლა. გაიღიმეთ. Გაიღიმეთ და თქვენ სასურველს შეხედავთ, მართლაც გაგეღიმებათ ისეთი სასაცილო სახეც მიიღებთ, აი ეს აწეული ლოყებით. გაიღიმეთ და შეინარჩუნეთ აი ეს ღიმილი, ეს პოზიტივი. Და გამოდით აი ამ შეიცვალეთ კურსი, ეს ნეგატიური კურსი შეიცვალეთ იმისათვის, რომ შემოვიდეთ თქვენ ცხოვრებაში ახალი პროცესი, ახალი სიტუაცია, ახალი კაი-კაი ამბები. Შემდეგ მეოთხე, ბედნიერების მომტანი დღე.
როგორც ასეთი, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს, როგორც ბედნიერების მომტან დღეს. Როგორც ბედნიერების მომტან დღეს, აბა ვნახოთ როგორ ხედავს და რო. Აქ ჩანს თასების დედოფალი, რომელიც საკუთარ ემოციებზე იმარჯვებს. Ეს უკვე ძალიან კარგია. Თქვენ დედოფალი ხართ. Ნახეთ? Თქვენ ხართ დედოფალი, რომელიც საკუთარ ემოციებზე და საკუთარ გრძნობებზე იმარჯვებს. Ეს არის ქალებისთვის გაშლა აშკარად. Შემდეგ შემდეგ ჩავეკითხებით. Მეხუთე დღის მინიშნებები წარმატებებისთვის, ნახოთ აბა დღის მინიშნებები წარმატებისთვის, როგორი წარმატებული დღე იქნება დღევანდელი დღე. Აშკარად დღევანდელი დღისთვის სულ რაღაცა ახლო წარსულში რაღაცა დასრულდა. Რაღაცა მტკივნეული, რაღაცა მგატკინად გული, რაღაცა მგატკინად ემოციურად დაგტრგუნად. ხომ გესმით? Ამიტომ არაფერი არ არის, თქვენთვის ცხოვრება გრძელდება. Ვიღაცა მშვენივრად კარგად ეცადა და თქვენ წამოგაგოთ ენერგეტიკულ, აი ესეთ ენერგოვამპირულ ანკესზე და მიიღო თავისი ენერგეტიკა და ეხლა უკვე გაგეშვათ, ასე ვთქვათ, ისწავიდა თავი გზაზე და თქვენ დაგტოვათ ასეთი ენერგია დაცლილი. ხო ხვდებით, როგორც აი ელემენტი და აკუმულატორი რო დაიცლება. Აი ესეთი დაცლილი, თან პლუს ემოციები, დათრგუნულობა. Ეხლა უნდა აიყვანოთ თქვენი თავი ხელში, რომ არ მისცეთ საშუალება კიდევ განაგრძოს აი ამ ენერგოვამპირმა, ეგრეთ წოდებულმა ენერგოვამპირმა, რომ კიდე წაიღოს თქვენგან აი ეს ენერგიები. ეხლა უკვე ეს ამ ენერგიების წაღება სხვა ფორმით მოხდება, გესმით? თქვენი ნერვიულობით, თქვენი დეპრესიით, თქვენი უნარობით და თქვენი უნებისყოფობით და თქვენი სტაგნაციით, აი ასეთნაირად. Ამიტომ გირჩევთ, რომ რამენაირად ან ივარჯიშოთ, ან გახვიდეთ, გამოხვიდეთ, მეგობრებში გაერიოთ, ნათესავებში იცინოთ, წადით დაბადების დღეებზე, თეატრში, კინოში გამხიარულდით. გამხიარულდით და ჩაიხსნას აი ეს დაეკარმული ძაფები, ჩაიხსნას, რომ აი ამ კაუჭიდან მოეხსნათ თქვენ, ამ ენერგო ვამპირის კაუჭიდან. იცით რა არის? Მე ხშირად ვახსენებ ამ ბოლო დროს ენერგეტიკულ ქანქარებს, დიახ, რომელსაც ვეძახდით ჩვენ დემონებს. ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც აი ესეთნაირად ცდილობენ, რომ ჩვენ წამოგვაგონ თავიანთ ანკესზე და თავიანთი მიმართულებით წაგვიყვანონ. ასეთი ენერგეტიკული ქანქარები მთელი დღის განმავლობაში არის ძალიან ბევრი. ეს ჩვენზეა დამოკიდებული. ახლა შეიძლება ისეთი ინფორმაცია გავიგოთ, რომ აი მთელი დღე იმაზე ვიფიქროთ. ესეც ენერგეტიკული ქანქარაა. შეიძლება ვიღაცამ ისეთი რაღაცა გვითხრას, რომ მთელი დღე იმაზე ვფიქრობდეთ, იმ პიროვნებაზე. ესეც ენერგეტიკული ქანქარაა. შეიძლება ვიღაცამ გვაწყენინოს და ესეც ენერგეტიკული ქანქარაა, იმიტომ რომ ჩვენ ხომ გავბრაზდებით, ჩვენ ხო გვეწყინება, ხო? ამიტომ გირჩევთ, რომ თქვენ არ წამოეგოთ ენერგეტიკული ქანქარების ანკესზე. იმ წუთში გამოიღვიძეთ, გამოფხიზლდით, რაც ხდება თქვენს თავს და იმ წუთში უთხარით თქვენს თავს, რომ ოღო, ეს არის სწორედ ის ენერგეტიკული ქანქარა, რაზედაც აი იმ დღეს მოვისმინე მე ტაროს გაშლაზე, გაშლას დროს. Და იმ წუთში გააკონტროლებთ ამ სიტუაციას და აღარ იმოქმედებს ეს თქვენზე. გაატარებთ, ადვილად გაატარებთ, გესმით? აი ამ ინფორმაციას, თუ შეიძლება ვიღაცისგან წამოსულ უსიამოვნებას, ვიღაცა რო ეცდება მაგალითად თქვენს განაწყენებას, თქვენ უკვე მიხვდებით იმ წუთში, რაშიც არის საქმე. ეს ამ პიროვნების სახით თქვენ თქვენზე იმუშავებს ენერგეტიკული ქანქარა, გესმით, რომელიც ცდილობს, რომ აი წამოგაგოთ და გაგანაწყენოთ, განერვიულდეთ, სტაგნაციაში ჩავარდეთ, დეპრესიაში ჩავარდეთ. ასე რომ უფრთხილდით ენერგეტიკულ ქანქარებს, რომელიც მთელი დღის განმავლობაში მრავლად არიან, სხვადასხვა მიმართულებით გვიტევენ. იმისათვის, რომ სიმშვიდე შეინარჩუნოთ, უნდა იცოდეთ აი ეს. ეს რომ არ წამოეგოთ ამ ენერგეტიკული ქანქარების ანკესზე. ხო, ესე იგი, აქ საუბარი იყო ახლო წარსული, რომელმაც მოახერხა თქვენი წამოგება აი ამ ანკესზე.
და აქ ხედავთ თქვენს მდგომარეობას, ესე იგი დღის მდგომარეობა, როცა ადამიანს უბრალოდ არ უხარია ახალი დღის დაწყება, არ უხარია ახალი საქმიანობა, არ უხარია ხალხთან კონტაქტი და ღიმილის ხასიათი არ აქვს, პოზიტივის ხასიათი არ აქვს. გაიღიმეთ, ჩემო კარგო, გაიღიმეთ. ეს არ გამოგადგებათ, იმიტომ რომ ამ ნეგატიურ ენერგეტიკულ ველს მოყვება კიდე სხვადასხვა ნეგატივებიც და იმისათვის რომ ეს თავიდან აიცილოთ, ამიტომ დროულად შეცვალეთ ეს კურსი. Drăulat gaiimet, tu argindat rom, kidev tavs dageshat, aies, rakvia kidev aiam, ukve dasustebul emociebze, kidev ragaz damatebitma, negativurma, energo, kankarebma, romar, shemogitiot. Zalem vtkhilat unda iqot am sagitkhan dakavshirebit. Modit ekhla me maintereseps dghevandeli dghis gadagoreba, ase vtkvat. Ai am codni საფუძველზე, ხლა თქვენ უკვე იცით როგორც უნდა მოიქცეთ. Დღევანდელი დღე უნდა თქვენ გადააგოროთ რამენაირად, შვიდად, კარგად და დღევანდელი დღის მინიშნებები. Ახლო მომავლისთვის დღევანდელი დღის მინიშნებები ნახოთ. Სტაბილური შემოსავალი. Სტაბილური შემოსავალი, ახალი ურთიერთობა, ძალიან კარგი. Ურთიერთობა შესანიშნავი პარტნიორი, მამაკაცი, გრძნობები, რომანტიკული შეხვედრები, დროდადრო ისევ ნოსტალგია თქვენი მხრიდან, დროდადრო, მაგრამ საბოლოოდ მაინც ტრიუმფალური სვლა, იმიტომ რომ თქვენ დაძლევთ აი ამ თქვენ ნოსტალგიას და გადიხართ რაღაც იქოს ახალ გზაზე, ახალ პალასას ენერგეტიკულ ენერგო ინფორმაციულ ველზე. Აი ნახეთ. ტრიუმფალური სვლა. Თქვენი გამარჯვება და სხვათაშორის თქვენი გულშემატკივრები, თქვენი კეთილის მსურველები კიდგანან გვერდით. Თუმცა მათ შორის მოიძებნებიან ისეთები, რომლებიც მოშურნეებიც არიან. Ეხლა მე მაინტერესებს წრიულ ტაროს შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. დღევანდელ დღეს და ახლო მომავალს. დღევანდელ დღეს და ახლო მომავალს, როგორ ხედავს. Თქვენი განწყობა, თქვენი ნაბიჯები და ასე შემდეგ. Დღევანდელი დღე და მომავლის მინიშნებები. დღევანდელი დღე და მინიშნებები, მომავლის მინიშნებები. დღევანდელი დღე და მომავლის მინიშნებები, ეხლა აქ ამოვიდა ის ენერგო ვამპირი, რომელიც კიდევ არ გადის თქვენგან. კი ბატონო, სუსტება ნელ-ნელა, ნელ-ნელა სუსტება ამ ენერგო ვამპირის, რომელმაც მოგაყენა წყენა, ტკივილი და აი ეს სტრესი და სუსტება თქვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ გადადის უკვე, ნახეთ, გადადის მარცხნივ. Და შემდეგ ნახოთ. Თქვენ ემოციებზე იმარჯვებთ. მოიაზრებოდა ეს ურთიერთობა, როგორც ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. Მაგრამ დასრულდა. Რაღაცა კიდევ წაიკითხა თქვენი წარსული მოკლე გესმით, იმიტომ რომ დღის მინიშნებები, დღის აი ესეთი სიგნალები მაინც გამოჩნდა თელი დღის, როგორც ლაიტმოტივი, აი ესე გაყვება თქვენს თელ დღეს, აი ეს განწყობა. Ეხლა ვნახოთ ეს დავასრულოთ და გავაგრძელოთ შემდეგ. Რა მოდის მომავლიდან? მომავლიდან მოდის ისე ტრიუმფალური სვლა გამოჩნდა, რაც იმ დასტაშიც გამოჩნდა. თქვენ საკუთარ გრძნობებზე მაღლადგებით. Ეს უკვე ძალიან კარგია და გამარჯვებული გამოდიხართ. Მინდა გითხრათ, რომ აქ უკვე უფრო მრავლად გამოჩნდნენ შორიდან მაყურებელი ადამიანები. კეთილმსურველ ადამიანების გვერდით ჩანან კიდევ აი ეს მოშურნე, აი ეს ბოროტი, ის რაღაც ნეგატიური ადამიანების სახეები გამოჩნდნენ გესმით აქ უფრო მრავლად. აი აქ, იმიტომ ეს არის რაღაც ფართომასშტაბიანი არკანი და აქ უფრო მეტი ჩანს, მეტი. ტრიუმფალური სვლა მაინც ყველა ვარიანტში ჩანს თქვენი. Მომავლიდან. Წარსული უკან რჩება. Გამარჯვება წარსულზე. Კი ბატონო, გამარჯვება წარსულზე, აი ამ რაღაც იმედგაცრუებაზე.
და არ არის გამორიცხული, რომ კიდევ მესამე პირიც ჩარეულიყო ამ ურთიერთობაში ძალიან ისე უარყოფითად. Და ბოლოს და ბოლოს დღის პოზიტიური ასპექტები. Dris pozitivuri aspecte. Dris pozitivuri aspecte. Rogor hedav, dris pozitivuri aspecte. Taro, triuli, taro, rogor hedav, dris pozitivuri aspecte. Nahet, pozitivuri aspecte, bidameri aseti. Ეს არის მზის ენერგია, უზარმაზარი მზის ენერგია. ვისაც შვილი არ ყავს, დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივა იქნება, რომ მათ შეეძინოთ შვილი და ეყოლოთ შვილი. ხოლო ვისაც უნდა დაოჯახება, დიდი ალბათობით და დიდი პერსპექტივით ისინი დაოჯახდებიან. Მოკლედ, დიდი ბედნიერება ჩანს უკვე, რაც თქვენ არიცით. Magram დღევანდელ დღეს უკვე არის რაღაცა ჩანასახში, უკვე მზადდება თქვენთვის, სამყაროში მზადდება. Რაინდი, რომელიც მოდის თქვენს ცხოვრებაში ემოციებით და თქვენს მარტოობას შეავსებს ეს პიროვნება, გვერდით დაგიდგებათ ადამიანი, რომელიც თავის მხრივ ისიც ელოდება მეორე ნახევარს. Და თქვენ ერთმანეთს შეხვდებით. Მოლოდინის რეჟიმი ჩანს. Მოლოდინის რეჟიმი. Და ვნახოთ ერთი არკანი, რომელიც ამოდის. Ой. Აი ეს ამოვიდა. Ძალიან იმპერატორი ამოვიდა. Იმპერატორი ეს არის ის პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში მოდის მომავლიდან ძლიერი. Გვერდში მდგომი, პატიოსანი, თავის სიტყვის პატრონი, რომელთანაც თქვენ არაფერი არ გაგიჭირდებათ. Თქვენ გაგიმართლებთ არამარტო პირად საკითხებში, არამედ ფინანსურადაც. Ვნახოთ აბა ფინანსურად გამართლება და დღევანდელი დღის მინიშნებები ფინანსურად გამართლებაში. Ფინანსურად გამართლებაში დღევანდელი დღის მინიშნებები როგორია? Ძალიან ისეთი ამოვიდა, ნახეთ, ისევ ამოვიდა, აი ეს კვერთხების, ისევ ამოვიდა, უკვე მერამდენით, მესამეთ ამოვიდა, ეს ტრიუმფალური სვლა, თქვენი, გამარჯვება, ფაქტიურად გამარჯვების გზაზე, თქვენი სვლა. Თქვენი ჩანაფიქრი, ფაქტიურად, მიღწევადია ეს თქვენი ჩანაფიქრი. წყალქვეშა დინებები, რომელიც ჩანს, ეს არის დასუსტებული და ვინც არის გამსვლელი გადის, თქვენი ცხოვრებიდან ვინც გიშლიდათ ნერვებს და ვინც გასუსტებდათ ენერგეტიკულად, ენერგიულად, აი როგორც ენერგოვამპირი, ისინი გადიან თქვენი ცხოვრებიდან. Და ამას შეხედეთ, ტუზის კვერთხი. Tuzis kvertxebi, es aris miznis miqceva, tkveni energiebi, tkveni shemarteba, tkveni pozitivi, tkveni sidzliere. Ai sheliba tkvas did nabits gadadgamt tkven, tsarmat tsinsvlis didi nabiji. Tsinsvlisken. Es ekheba aramarto pirat sakitkhebs, aramet qvelapers momavalshi, rats ukve sheinishneba da sheliba jer ver khvtebodet. Დღევანდელ დღეს. დღევანდელი დღის ინფორმაცია მოდით აი ასე ტუზზე შევაჩეროთ, აი ესე ტუზის კვერთხებზე. Და ეს ტუზის კვერთხები ყოფილიყო და ეს პროგრამა, რომელიც იქნება გზამკვლევი თქვენთვის, არამარტო დღევანდელ დღეს, არამედ დღევანდელი დღის გადასახედიდან მომავლისკენ. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, Telegram-ით დაემატა ამ ბოლო დროს, Skype-ში დამირეკეთ, დამიმესიჯი. Ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ინფორმაცია, description-ში წერია, აი ვიდეოს აღწერაში. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო თქვენთვის და იმ დროზე დაგირეკავთ ვიდეოს ზარით.
თქვენ იქნებით შემკითხველი. Ușualot, თქვენ ჩაიკითხებით daros. Ușualot. Და მიიღებთ ინფორმაციას, ვინც ხართ გაფრთხილებული, ვინც იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციით, ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ ხართ შეიარაღებული, უკვე გეცოდინებათ რაღაცა სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ. Დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა. Წარმატებული და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს დღევანდელი დღე და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. Ისეთი მომავალი თქვენს გულს რომ გაეხარდება. Მომავალ შეხვედრამდე.